ჯერ ერთი რო გადაეკეტათ ეს ჰაერი, ფინანსები გადაეკეტათ, მუქთად მუშაობა აღარ უნდათ ეხლა, რატო უნდა დადგნენ ხალხის წინაშე, რატო უნდა აზიზღებინოთ თავი, მით უმეტეს რომ უკვე ის ელექტორატი ერთგვარად აკლდება, ხო? ამიტომ იძულებულები არიან უკან დაიხიონ და ეს გასასვლელი გზები ეძებონ და მიხედონ. ნუ ამ ფონზე ძალიან, ესე იგი, ხელისუფლებამ ძალიან უნდა გაამკაცროს და ის პატარა კერები რაც დარჩა უნდა ამოძირკოს და გადაერთოს ხალხისკენ, ხალხის პრობლემები უნდა წამოიწიოს წინა პლანზე, უნდა დაისახოს მათი გადაჭრის გზები, იმიტომ რომ ხალხმა უნდა რაღაც სიკეთე უნდა მიიღოს ამდენი წლების განმავლობაში და უკვე უნდა გადავიდეს საარჩევნო კამპანიის რეჟიმში ხელისუფლება, იმიტომ რომ ესენი ესე მარტივად კი ზოგი გადის, ზოგი ასე ვთქვათ მიიპარება, მაგრამ მაინც რჩება ის ნაწილი, რომელიც დაფინანსების გულისთვის ყველაფერზე წამსვლელია და ამიტომ უნდა გადაიკეტოს ამათი ყოველი გზა, ყოველი საშუალება. მაშ დავიჯერო ეხლა არ არიან მაგათში ისეთი პირები, რომლებიც ინფორმაციას მისცემენ თუ საიდან ფინანსდებიან, თუ გადარიცხვები არ ხდება მათ და ის ნაღდი თანხები საიდან შემოდის, რომელი საელჩო აფინანსებს. უნდა გადაიკეტოთ ამა და უნდა მორჩეს, უნდა დამთავრდეს ეს ვაკხანალია საზოგადოებაში მაგათ გულის კარები. უნდა, ხო, უნდა გადავიდეს ხელისუფლება არჩევნებისთვის უნდა მოემზადოს, რომ სამუდამოდ დამარცხდეს ეს ეგრეთ წოდებული ოპოზიცია ნაცსექთა.